მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ერთგულ მსმენელს, ტელემაყურებელს. ყოველ შაბათს 17:05-ზე გადაცემა სამართლის სახელით და მე მის დამყარი ადვოკატი ირაკლი ყანდაშვილი პირდაპირ ეთერით მოვუწყებლობთ. შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემათა ციკლი მიმდინარეობს ორგანიზაცია საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი პროფესიისათვის გრანტის ფარგლებში, ხოლო პროექტი ხორციელდება ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის პროექტის ეგიდით სამოქალაქო ინიციატივა დამოუკიდებელი სასამართლოსათვის, რომელიც დაფინანსებულია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის მეშვეობით, რაზეც რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აღნიშნულ ინსტიტუციებს. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს, თუმცა ალბათ შეხსენება ზედმეტია, კარგად მოგეხსენებათ, იმ შემთხვევაში თუ თქვენ გექნებათ კონკრეტული კითხვა გადაცემის თემატიკასთან დაკავშირებით, მოწვეულ სტუმრებთან გექნებათ აი ესა თუ ის საკითხი, კითხვის სახით დასაფიქსირებელი, შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დაგვირეკოთ ტელეფონებზე 237 103 და 9, 218 103 და 9. მაშასე გადაცემა სამართლის სახელით და მის დამყარი ადვოკატი ირაკლი ყანდაშვილი პირდაპირ ეთერით კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორც კარგად მოგეხსენებათ, ჩვენი გადაცემათა მთავარი ორიენტირი და ფოკუსირების ობიექტი თუ შეიძლება ასე ითქვას არის ქართული მართლმსაჯულების სისტემაში მიმდინარე რეფორმები და დღევანდელი გადაცემაც არ იქნება გამონაკლისი ძალიან საინტერესო საკითხებზე გვექნება საუბარი, ისე როგორც ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს დღეს ჩვენ გადაცემაში მოწვეული და ვისაუბრებთ მართლმსაჯულების ამ შემთხვევაში სასამართლო სისტემის მხრიდან მიმდინარე ამ შემთხვევაში იმ სახის საინტერესო საკითხზე, როგორც არის სადისციპლინო საქმის წარმოება მოსამართლეებისა, რაც ძალზედ მნიშვნელოვანი არის. ჩვენ თუ საუბრობთ სამართლიან სასამართლოზე, ჩვენ თუ საუბრობთ მათ შორის გამართულ სასამართლო სისტემაზე, რა თქმა უნდა, მათ შორის სადისციპლინო საქმის წარმოებაც უნდა იყოს სათანადო დონეზე და მოწოდების დონეზე, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამ მიმართულებით, რომ ჩვენ რეფორმა გავატარეთ უკვე, ეს კარგად მოეხსენება მსმენელს და მაყურებელს, მათ შორის არჩეული არიან ახალი წევრები სადისციპლინო კოლეგიის, მოსამართლე და არამოსამართლე წევრები, ჩვენ შეგახსენებთ სტუმრად გვყავდნენ მოსამართლე წევრები, ისე როგორც სტუმრად გვყავდა არამოსამართლე წევრები, ბატონი კახა გვყავდა წიქარიშვილი, ისე როგორც ქალბატონი ქეთემა ბექაური. მაშინ ჩვენ კოლეგებმა მეგობრებმა გვითხრეს, რომ ახალ დანიშნულები იყვნენ ამ სისტემაში და დასჭირდებოდათ გარკვეული დრო, მრავალი მათ შორის უკვე გადადგმული ნაბიჯების შესასწავლად, ახალი გეგმების დასასახად. ეს დრო შეიძლება ითქვას, რომ გავიდა. შესაბამისად, მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს მაყურებელს 2014 წლის ბოლო შაბათ დღეს, იანვრის ბოლო შაბათ დღეს, წინა კვირას იყო ძალზედ ფართომასშტაბიანი პრეზენტაცია, სწორედ აღნიშნული მოსამართლე და არამოსამართლე წევრებისა იმ მიმდინარე საჯერბოროტო საკითხებზე, რაც სადისციპლინო კოლეგიაში მოსამართლეთა და ამ შემთხვევაში ამ მეტად მნიშვნელოვან ინსტიტუტში მიმდინარეობს. და სწორედ აღნიშნული კვლევის დაკვლევაში და ამ აღნიშნულ პრეზენტაციაში დაფიქსირებული აზრები გახდა ჩემი პირადად და გადაცემის ინტერესის საგანი და გადავწყვიტე დღევანდელი გადაცემა სწორედ მართლმსაჯულების ესოდან მნიშვნელოვან საკითხისათვის მიგვეძღვნა. და არ არის გასაკვირი, თუ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება თავად ბატონი კახა ციქარიშვილი, სადისციპლინო კოლეგიის არამოსამართლე წევრი, აღნიშნული შემოთავაზებული პროექტის და დაფიქსირებული ახალი იდეების ერთ-ერთი ავტორი, ქალბატონ ქეთემა ბექაურთან და მოსამართლე წევრებთან ერთად და ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი გახლავთ ქალბატონი სოფო ვერძეული, იურისტი, ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. ქალბატონ სოფო, უდიდესი მადლობა და ბატონო კახა, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, რომ დრო მონახეთ თქვენი დატვირთული ორშაბათი დღის ეს 1 საათი გადაწყვეტეთ, რომ მიუძღვნათ გადაცემას და ქართულ საზოგადოებას პირდაპირ ეთერში ესოდან მნიშვნელოვან საკითხებზე ესაუბროთ. მე ასევე მინდა ჩვენს მსმენელებს უთხრა, რომ გადაცემაში გვყავდა ასევე მოწვეული სასამართლო სისტემის წარმომადგენლები, სწორედ სადისციპლინო კოლეგიის წევრები, თუმცა დღეს 3 საათზე სხდომა ჰქონდა აღნიშნულ მოსამართლეებს აღნიშნულ საკითხებზე და ობიექტურ მიზეზის გამო ჩვენ ვერ შემოგვიერთდნენ, თუმცა ალბათ უფრო ნაყოფიერი შეიძლება ითქვას იქნებოდა, როცა მოსამართლეებიც იქნებოდნენ ჩართული ამ ჩვენს საუბარში. მოდით გადაცემა ჩავთვალოთ, რომ გაიხსნა სადისკუსიოდ და ბატონო კახა, უპირველესად თქვენ მოგმართავთ კითხვით თქვენ ბრთანდებით აღნიშნული სადისციპლინო კოლეგიის არამოსამართლე წევრი და მოდით სანამ არსებით საკითხებში შევალთ და სანამ მათ შორის ქალბატონ სოფოს ჩავრთავთ, მსმენელს ვუთხრათ მარტივი ქართული ენით თუ რა არის ეს ინსტიტუტი, რა ფუნქციონალური დატვირთვის მატარებელი ბრძანდებით, როგორც ამ შემთხვევაში კოლეგია და თითოეული თქვენთაგანი, რა სახის საკითხებს იხილავთ, ვინ შეიძლება მოგმართოთ
და ამის შემდგომ უკვე ვისაუბროთ იმ წარსულ გამოცდილებაზე, რაც ამ კონკრეტულ სამსახურს ჰქონდა, დღევანდელ გამოწვევებზე და იმ გეგმებზე და ინოვაციებზე, რაც თქვენ ფართო საზოგადოებას ერთეგვერისი შეთავაზეთ. მანამდე მოდით ვისაუბროთ თუ რა ფუნქციებით ხართ დაკავებული, რომ საზოგადოებისთვის იყოს კარგად ნათელი თუ რაზე უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ჩვენ მართლაც საინტერესო პროცესების მომსწრე ხდებით, ანუ საქართველოში ესე ვთქვათ, ხდება მრავალი ცვლილება სამართლებრივი კუთხით, რომელიც შეეხება სასამართლოს და ერთ-ერთი ეს ცვლილება არის თუნდაც იგივე სადისციპლინო კოლეგიის დაკომპლექტების ახალი წესი, ახალი გარანტიები, რომლებიც ჩაიდო ამ კოლეგიის დამოუკიდებლობისთვის და მოსამართლის უფრო მეტი დაცულობისთვის. ანუ მოდი მარტივად და მოკლედ დავიწყოთ, რა არის მოსამართლის დისციპლინური პასუხისმგებლობა. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ მოსამართლეს არ არის, ესე ვთქვათ, სრულად დაცული და დაზღვეული და თავისუფალი ყოველგვარი პასუხისმგებლობისაგან. მოსამართლემ შეიძლება პასუხი აგოს როგორც სისხლისამართლებრივი, ასევე დისციპლინური წესით. სისხლისამართლებრივი წესით მოგეხსენებათ პასუხისმგებლობა გულისხმობს დანაშაულის ჩადენას და ამ შემთხვევაში მოსამართლე ექვემდებარება ჩვეულებრივ სისხლისამართლის პროცესს, ისევე როგორც ყველა მოქალაქე, თუმცა არსებობს გარკვეული პრივილეგია, ისე ვთქვათ, ამას პრივილეგია არ ქვია, გარკვეული ესე ვთქვათ, დაცულობა, მაგალითად ხრეგის დროს დევნისტების რა ქვია, დაკავების და ასე შემდეგ. მე ამაზე არ ვისაუბრებ, მე ვისაუბრებ დისციპლინური წესით მოსამართლის პასუხისმგებლობაზე. ესე იგი, ანუ შეგაწყვეტინებთ საზოგადოებისთვის კიდევ უფრო ნათლად რომ ვთქვათ, ეს არის ის კოლეგია, რომელმაც უნდა მათ შორის მოსამართლეთა პასუხისმგებლობის საკითხები ან მათი მხრიდან ამა თუ იმ გადაცდომასთან დაკავშირებით, რომელიც დისციპლინური ხასიათის არის, თქვენ კომპეტენციაში შედის რომ განიხილოთ ესეთ საჭიროები. ეს ძალიან აქტუალურია მსვენელი დამეთანხმება და მაყურებელი გამომდინარე იქიდან, რომ მოსამართლეთა პასუხისმგებლობაზე ძალიან მრავალი საუბარი არის დღევანდელ საქართველოში, მათ შორის იგივე დაშვებულ ხარვეზებზე, მათი გადაწყვეტის გზებზე, ასე რომ ძალიან საინტერესო უნდა იყოს მსვენელისთვის ის ფუნქციები, რასაც თქვენ ახორციელებთ. ახლა ჩვენ შეგვიძლია ანალოგია გავაკეთოთ და ვთქვათ, რომ ძირითადად ძალიან ბევრ ორგანიზაციას და ბევრ პროფესიას აქვს დისციპლინური პასუხისმგებლობის მექანიზმი. ადვოკატებშიც არსებობს დისციპლინური პასუხისმგებლობა, არსებობს პოლიციელებში, არსებობს პედაგოგის პასუხისმგებლობა, ექიმების დისციპლინური პასუხისმგებლობა, მაგრამ რით არის თავისებური მოსამართლის პასუხისმგებლობა? მოსამართლის თავისებურება არის გამომდინარეობს იქიდან, რომ აქ არის ერთ-ერთი მთავარი გარანტია მთავარი პრინციპია მოსამართლის დამოუკიდებლობის პრინციპი. შესაბამისად, პასუხისმგებლობა უნდა იყოს ისე ორგანიზებული, რომ არ მოხდეს ჩარევა მოსამართლის დამოუკიდებლობაში. შესაძლებელია თუ ძალიან გავაფართოვებთ და გავზრდით ამ პასუხისმგებლობას, შესაძლებელია მოხდეს ჩარევა და მოსამართლის დამოუკიდებლობის შეზღუდვა. ეხლა, ესე იგი, ეს სადისციპლინო სისტემა შედგება ორი ნაწილისგან. ერთი არის, ესე ვთქვათ, დისციპლინური დარღვევები და სანქციები, ამას შეიძლება დავარქვათ პირობითად მატერიალური ნაწილი. ანუ ჩვენ კანონმდებლობაში ჩამოთვლილია თუ რა შემთხვევაში დაიჟება მოსამართლე დისციპლინური წესით და მეორე მხრივ ეს არის დისციპლინური პროცესი. ანუ როგორ უნდა მოხდეს მოსამართლის დასჯა დისციპლინური წესით. პირველ ნაწილზე ვიტყოდი, რომ ძირითადად დარღვევები ჩამოთვლილია კანონში და ასევე კანონი მითითებას აკეთებს ეთიკის კოდექსზე, ანუ არსებობს მოსამართლის ეთიკის კოდექსი, რომელიც თვითონ მოსამართლეების მიერ არის მიღებული და ამ კოდექსის დარღვევა არის პასუხისმგებლობის საფუძველი. რაც შეეხება სანქციებს, სანქციებიც ასევე ჩამოთვლილია კანონში, ეს არის შენიშვნა, საყვედური, მკაცრი საყვედური, მოსამართლის თანამდებობიდან გათავისუფლება ან რეზერვიდან ამორიცხვა. ანუ ყველაზე მკაცრი რაც შეიძლება მოსამართლემ განიცადოს, ეს არის გათავისუფლება და ყველაზე მსუბუქი რაც შეიძლება დაეკისროს, ეს არის შენიშვნა ან ეს კერძო სარეკომენდაციო ბარათი. ეხლა რაც შეეხება პროცესს, ანუ როგორ ხდება ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი იწყება მოქალაქის განცხადებით, ან მედიაში გავრცელებული ცნობით, ან სხვა ინფორმაციით, რომლითაც მოსამართლემ რომლითაც ესე ვთქვათ, რომელიც შეიცავს მინიშნებას, რომ მოსამართლემ ჩაიდინა დისციპლინური გადაცდომა. ეს განცხადება შედის საბჭოში, იუსტიციის საბჭოში. იუსტიციის საბჭო ესე ვთქვათ, პირველ ეტაპზე აკეთებს წინასწარ შემოწმებას
ერთმანეთსგან უნდა გაყოს დაუსაბუთებელი და დასაბუთებული განცხადებები და მინდა ვთქვა რომ პრაქტიკაში ძალიან დიდი ნაწილი არის დაუსაბუთებელი, ანუ მოსამართლეს უჩივიან. ანუ ფილტრი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო. კი, საწყის ეტაპზევე მოქმედებს გარკვეული ფილტრი, ამას ესე ვთქვა, წინასწარი შემოწმების ეტაპი ქვია. და შემდგომ თუ უკვე დადასტურდა რაღაც ალბათობით რომ მოსამართლე ჩაიდინა ეს გადაცდომა, შემდგომ ხდება მოსამართლის ახსნა განმარტების ჩამორთმევა. ანუ მოსამართლე დაიბარება საბჭოში და მას ჩამოერთმევა ახსნა განმარტება. ამის შემდგომ ეტაპს ქვია მოკლევის ეტაპი, რომლის დროსაც ხდება უკვე გარკვეული მოქმედებების წარმოება და შესწავლა ამ გარემოებების. ანუ იქ მოწმე იქნება საქმის მასალების გამოთხოვა და იმ გარემოებების დამტკიცება თუ რა ჩაიდინა მოსამართლე. ამ ეტაპის დასრულება ეს ეტაპი მთავრდება უკვე მოსამართლის ან პასუხისგებაში მიცემით ან საქმის შეწყვეტით. თუ მოსამართლე მიეცა პასუხისგებაში, მაშინ უკვე საქმე გადმოეცემა ჩვენ კოლეგიას. ანუ საბჭო გადმოცემს ამ საქმეს ჩვენ კოლეგიას და ჩვენ უკვე ვიხილავთ ამ საქმეს, სადაც არის ორი მხარე. ერთი არის იუსტიციის საბჭო, როგორც ბრალდების ორგანო და მეორე არის მოსამართლე, რომელიც თავს იცავს ამ ბრალდებისგან. ჩვენთან საქმის განხილვა არის ჯერჯერობით არის კონფიდენციალური. ისევე როგორც საბჭოს პროცედურები არის კონფიდენციალური. ანუ ჩვენთან დასწრება, სხდომებზე დასწრება საზოგადოებას არ შეუძლია. თუმცა არსებობს კანონპროექტი იუსტიციის სამინისტროს მომზადებული, რომლის თანახმადაც თუ მოსამართლე მოისურვა, შესაძლებელია ეს პროექტი ეს სხდომები გახდეს საჯარო და საზოგადოებას კონდეს დასწრების უფლება. ნუ ჩვენთან ესე ვთქვათ საქმის განხილვა წააგავს სასამართლოში საქმის განხილვას, ანუ მოსამართლეც მხარეა ფაქტიურად იუსტიციის საბჭოს მხარეა და ეს მთავრდება გადაწყვეტილებით. ჩვენი გადაწყვეტილებით მოსამართლემ ჩაიდინა ეს გადაცდომა თუ არ ჩაიდინა. თუ მოსამართლემ ჩაიდინა გადაცდომა, შემდგომ ეკისრება ის ერთ-ერთი სახდელი, რაც არის შენიშვნა საყვედური, მკაცრი საყვედური ან თანამდებობიდან გათავისუფლება. ეხლა სისტემა ძირითადად ასეთია, ასე მოქმედებს. ორი სიტყვით გეტყვით თვითონ მიზანზე სასამართლო სისტემაში თუ გნება და მე სხვა საკითხებს შეგვიძლია განვიხილოთ. ანუ რა მიზანია ამ ყველაფერს? ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი არის სასამართლო სისტემის სანდოობის შენარჩუნება. მნიშვნელოვანია ძალიან. ანუ სანდოობის შენარჩუნება. ეხლა და რეპუტაციის სანდოობა და რეპუტაცია თითქმის ყველა პროფესიას ახასიათებს. ხო, ყველა პროფესიას უნდა ქონდეს სანდოობას და რეპუტაციას. მაგრამ სასამართლოსთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. აი, შეიძლება იყოს პროფესიები, რომლისთვისაც იმხელა მნიშვნელობის არ არის რეპუტაცია და სანდოობა, როგორც მოსამართლისთვის. ეხლა, თუნდაც ექიმებს გეტყვით, აი, მარტივად, აი, შეიძლება ახლა ექიმებმა არ მიწყინონ, მაგრამ ექიმის მომსახურების ხარისხს რასაკვირველი ექიმები აფასებენ, მაგრამ გარკვეულწილად ეს ბაზარზეც არის დამოკიდებული. ანუ ბაზარი გარკვეულწილად, მე ასე ვთქვი, გარკვეულწილად არეგულირებს თუ ვინ არის კარგი ექიმი, ვინ არის კარგი, სად არის კარგი საავადმყოფო და ასე შემდეგ. ანუ ბაზრის კანონებს ექიმი ექვემდებარება მეტნაკლებად. თუმცა ექიმებსაც აქვს თავის დისციპლინა. ადვოკატებს გეტყვით, თუ გნებავთ თუ არ მიწყენთ, ადვოკატებიც ნაწილობრივ ექვემდებარებიან ბაზრის კანონებს და ბაზარი არეგულირებს პროფესიულ ხარისხს. ანუ კარგი ხარისხის ადვოკატს შეიძლება ითქვას უფრო მეტი კლიენტი უნდა ყავდეს და უფრო უნდა დაფასდეს და ცუდი ნაკლებად. სასამართლოში ბაზარი არ მოქმედებს. ანუ ბაზარი არ არეგულირებს მოსამართლეების ხარისხს და ამიტომ ერთადერთი გზა არის რომ ეს შინიდან დარეგულირდეს. ბატონო, ყველა უნდა იყოს კარგი. შესაბამისად აი მე ამ საკითხს კიდე ერთ ხაზს გავუსვავ რომ შესაბამისად მოსამართლის პერსონა არ არის ესე ვთქვათ სრულად თავისუფალი ესე ვთქვათ საზოგადოებასთან მიმართებაში. მოსამართლის ქცევა თუნდაც სასამართლოს გარეთ არ არის სულ ერთი. იმიტომ რომ მოსამართლის პიროვნება უკვე არის სასამართლოს პრესტიჟის შემადგენელი ნაწილი და თუ მოსამართლე ცუდად იქცევა სასამართლოს გარეთ, ეს უკვე ჩვენთვის საინტერესოა და ეს შეიძლება იყოს დისციპლინური დევნის. კეთილი, ჩვენ ამ საკითხებს დავუბრუნდებით. მე არ მინდა ამ შემთხვევაში ჩვენ ბრუდად გამოვიყენოთ დრო და არ მივცეთ ქალბატონს სოფოს ჩართვის საშუალება, რაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ჩვენ და თქვენ დავიწყოთ მოდით გადაცემის მეორე ბლოკი. ჩვენ უბრალოდ გადაცემის პირველი ბლოკის დასასრულისკენ წავიდით, თუმცა ძალიან საინტერესო გახდა, რასაც თქვენ ბრძანებდით ამ მაგალითებით, მე მგონი ძალიან ნათელი გახდა საზოგადოებისთვის თუ რა რგოლია მართლმსაჯულების სისტემისათვის, სწორედაც მოსამართლეთა დისციპლინური კოლეგია.
კოლეგია. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის რგოლი, რომელმაც უნდა აკონტროლოს მოსამართლეთა მხრიდან ჩადენილი დისციპლინური გადაცდომები და საჭიროების შემთხვევაში მას შემდგომ რაც შემოსული საჩივრების გაფილტრვა მოხდება და მივა განსახილულად უკვე საკითხი ამ კოლეგიაში გადაწყვეტონ კოლეგიის წევრებმა მოხდეს თუ არა ამ შემთხვევაში სანქციონირება და რა სახეები არის ამ შემთხვევაში სანქციებისა, ამაზე კახამ ნაწილობრივ ვისაუბრა და გადაცემის მეორე ბლოკში ამას დეტალურად შევეხებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ეს გახლავთ გადაცემა სამართლის სახელით, მე ვისაუბრე ადვოკატი ირაკლი ყანდაშვილი, დღეს ჩვენი სტუმრები არიან კახაცი ქარიშვილი, მოსამართლეთა დისციპლინური კოლეგიის არამოსამართლე წევრი, ქალტონის სოფო ბერძეული, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. ჩვენ სარეკლამო ჯრაზე 2 წუთით გავდივართ, მალე დაგებრუნდებით. მოგესალმებით, მე ვისალმები კიდევ ერთხელ ჩვენს ტელემაყურებელს. შეგახსენებთ ეს გახლავთ გადაცემა სამართლის სახელით, მე ვისაუბრე ადვოკატი ირაკლი ყანდაშვილი, ჩვენი გადაცემათა ციკლი ხორციელდება პროექტის ფარგლებში, რომელიც ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის ეგიდით მიმდინარეობს, კერძოდ სამოქალაქო ინიციატივა და მოკიდებელი სასამართლოს არის ეს პროექტი, რომელიც დაფინანსებულია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის მეშვეობით, რაზეც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აღნიშნულ ინსტიტუციებს. ვინც გადაცემის პირველ ნაწილს ყურადღებით უსმენდა, მოგახსენებათ ვინ არიან ჩვენი სტუმრები, თუმცა ვინც ახლა შემოგვიერთდა, მე შეგახსენებთ. კერძოდ ბატონი კახა ციგარიშვილი, მოსამართლეთა დისციპლინური კოლეგიის არამოსამართლე წევრი, ქალტონის სოფო ბერძეული, იურისტი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი და მოდით ქალტონის სოფო თქვენგან დავიწყოთ გადაცემის მეორე ბლოგი, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ პირველ ბლოგში ძალიან საინტერესო კახამ შემოგთავაზა ის ახსნა თუ რას ემსახურება დისციპლინური კოლეგია, არასამთავრობო სექტორს წარმოადგენთ თქვენ, რომელიც ძალიან სისხლხორცულად არის ჩართული მათ შორის მართლმსაჯულების რეფორმაში, უშუალოდ თქვენს პირადად. რას სიტყვით არ მინდა ჯერ შევეხოთ იმ სიახლეებს, რას გეკმავენ დაუშვათ ამ დისციპლინური კოლეგიის განვითარების მიზნებისათვის, ჯერ ზოგადად მაინტერესებს არასამთავრობო სექტორი, თქვენი ორგანიზაცია, თქვენ პირადად რა საქმიანობით გამოირჩეოდა დისციპლინური კოლეგია, როგორი იყო დაუშვათ თქვენი მიდგომები ამ ინსტიტუტის მიმართ, როგორც ახლად დაკომპლექტებული წევრების და თვითონ ინსტიტუტის, ასევე მანამდე არსებული მათი საქმიანობის პრაქტიკისადმი როგორი განწყობა იყო არასამთავრობო სექტორში. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით მსმენელს და მაყურებელს. ამ მართლმსაჯულების სისტემა და განსაკუთრებით მოსამართლეთა დისციპლინური პასუხისმგებლობის თემა ყოველთვის იყო თავისი სპეციფიურობიდან გამომდინარე განსაკუთრებული ინტერესისაგანი არასამთავრობო ორგანიზაციების. მაყურებლისთვის ალბათ ცნობილია, რომ არსებობს კოალიცია და მოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის, რომელიც ასევე ორიენტირებულია ამ თემაზე და ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად ამ თემებზე ვსაუბრობდით და მუშაობდით. რამდენიმე წლის წინ ჩვენ დავიწყეთ პრინციპში ინსტიტუციური საკითხებით საუბარი. კახამ ახსენა პირველ ბლოკში, რომ როგორი იყო თავდაპირველად მოწყობა სადისციპლინო კოლეგიის, როგორ კომპლექტებოდა სადისციპლინო კოლეგია და სწორედ ეს ინსტიტუციური თემები იყო, რაზეც ვსაუბრობდით, მათ შორის ვამბობდით, რომ არ შეიძლებოდა სადისციპლინო კოლეგია დაკომპლექტებულიყო საბჭოს წევრებისგან იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ საბჭო იწყებდა მოსამართლის მიმართ დევნას და შემდეგ გადაწყვეტილებას იღებდნენ ის ადამიანები, საბჭოს წევრები და გამოდიოდა, რომ ბრალდების და გადაწყვეტილების მიმღების მხარე ფაქტობრივად იყო ერთი და იგივე და ინტერესთა კონფლიქტი იყო ცალსახა. ასევე პრობლემა იყო გამჭვირვალობის თემა 2012 წლამდე, არა მხოლოდ პროცესი, არამედ შედეგებიც კი იყო სრულად კონფიდენციალური და გადაწყვეტილებები, რაც იღებდა სადისციპლინო კოლეგია, არ ხდებოდა ხელმისაწვდომი და საჯარო. ეს იყო ის ძირითადი თემები, რაზეც რითიც დავიწყეთ უბრალოდ ჩვენ მუშაობა გარკვეული წლების წინ და ამას უკვე მოყვა გარკვეული შინაარსობრივი საკითხები, რაზეც ახლა ვსაუბრობთ და მსჯელობთ, მათ შორის რა უნდა იყოს უკვე პასუხისმგებლობის საფუძვლები, რა პროცედურით უნდა ხდებოდეს მოსამართლის პასუხისმგებაში მიცემა, როგორი არის ზღვარი სამართლებრივ შეცდომას და დისციპლინურ გადაცდომას შორის და ასე შემდეგ. საერთო ჯამში რომ შევაფასო არასამთავრობო სექტორის დამოკიდებულება გამომდინარე იმ გამოცდილებიდან, რაც ბოლო წლების განმავლობაში სექტორს ჰქონდა და არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდა, დამოკიდებულება არის ასეთი, ეს საკითხი არის ძალიან სენსიტიური, ასე ვთქვათ, მოსამართლეთა
დამოუკიდებლობასთან კავშირში, ამიტომაც მნიშვნელოვანია რაც შეიძლება მეტი გამჭვირვალობა მივცეთ ამ პროცესს, თუმცა რა თქმა უნდა არ უნდა დავაზიანოთ არც კონკრეტული მოსამართლის ინტერესი და არც მართლმსაჯულების ინტერესი, ამიტომ სწორად უნდა ვიპოვოთ ზღვარი ამ პროცესში გამჭვირვალობის ხარისხთან დაკავშირებით. შეფასება ზოგადად ასეთი შემიძლია გავაკეთოთ, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას შინაარსობრივ ნაწილზე და გამჭვირვალობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, როგორც დასაწყისში აღინიშნა სადისციპლინო კოლეგიამ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი გაასაჯაროვა ერთი კვირის წინ, რომელშიც განზოგადებული იყო ბოლო 5 თუ 6 წლის პრაქტიკა სადისციპლინო კოლეგიის, მათ შორის რა შემთხვევებში დგებოდა მოსამართლის პასუხისმგებლობა, რა შემთხვევებში ხდებოდა გამართლება მოსამართლის. ჩვენ ეს ამგვარი საჯარო პრაქტიკა არ გვქონდა, როდესაც ვსაუბრობდით, რომ სისტემაში იყო პრობლემები და ამ პრაქტიკამაც აჩვენა, რომ პრინციპში ერთგვაროვანი შედეგი არ შეგვიძლია ვთქვათ ერთი კონკრეტული რეზულტატი, რაც ამ თქვენს მიერ გაკეთებულმა კვლევამ დადო, თუმცა არის ბევრი მიმართულება, რაც ნათლად გამოჩნდა, რომ საჭიროებს დამატებით მუშაობას და ყურადღების მიქცევას. მათ შორის ეს არის როგორი განმარტება ეძლევა დისციპლინურ გადაცდომებს, რა სტანდარტით ხდება მოსამართლის პასუხისმგებლობაში მიცემა და ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი იყო ის, რომ რა სტანდარტით მუშაობდა სადისციპლინო კოლეგია, რის საფუძველზე ადგენდა მოსამართლის მიერ დისციპლინური გადაცდომის ჩადენას დიდი ხნის განმავლობაში იყო პრინციპში ბუნდოვანი, სანამ 2013 წელს ძალიან მნიშვნელოვანი განმარტება არ გააკეთა სადისციპლინო კოლეგიამ. ამიტომ ნათელია, რომ რაც უფრო მეტი გამჭვირვალობა შედის სისტემაში, ხარისხი უფრო და უფრო იზრდება, ამიტომ ვფიქრობთ, რომ გამჭვირვალობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით. კეთილი, მოდით მაშინ გადავიდეთ მაგ საკითხზე, რაც დავაანონსე გადაცემის პირველ ნაწილში, რაც სოფო თქვენს ახსენეთ, ერთი კვირის წინ გქონდათ დისციპლინური კოლეგიის წევრებს პრეზენტაცია, სწორედ აღნიშნულ იმ წესებთან დაკავშირებით, რომელთან დაკავშირებითაც თქვენ ალბათ უკვე დაგიხვავდათ მოსაზრებები, პრაქტიკა ნაკლებად, მაგრამ დაგიხვავდათ მოსაზრებები გამომდინარე იქიდან, რომ ვთქვათ, კახა პირდაპირ თქვენ შესწავლილი გაქვთ უკვე ის პრაქტიკა, რაც იყო მანამდე და გარკვეული მოსაზრებები გაქვთ, რამდენადაც ჩვენ პირადი საუბრიდანაც ვიცით, თქვენ პრეზენტაციაზეც ვნახეთ, თუ როგორ უნდა ამ შემთხვევაში შეიცვალოს სწორედ დისციპლინური საქმის წარმოების მიმდინარე არსებულ რეგულაციებში. მოდით ძირითადი საკითხები გამოყავით, რას ხედავთ თქვენ, როგორც ერთ-ერთი წევრი დისციპლინური კოლეგიისა, იმ მანკიერი მომენტები რა შეიძლება დავინახოთ ჩვენ ძველ პრაქტიკასა და არსებულ რეგულაციებს შორის. რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს ესოდე მნიშვნელოვან მიზანს, თქვენ მიზანზეც ისაუბრეთ ამ კოლეგიის, რომელიც მათ შორის მდგომარეობს იმაში, რომ დობა და რეპუტაცია ამ ინსტიტუტისა, როგორც არის მართლმსაჯულების ინსტიტუტი, ან მოსამართლეთა კორპუსს საზოგადოებაში კიდევ უფრო აეწიოს და დაუშვათ გაჯანსაღდეს მიდგომები მათ შორის მოსამართლეების მიმართ. რა არის ეს ერთადი ნაკლოვანებები, რაც თქვენ შეიძლება ეთქოს გამოავლინეთ და რა არის გზები, რა გზებსაც თავაზობთ და შეთავაზეთ ერთი კვირის წინ ფართე საზოგადოებას. ჩვენ ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ ეს კანონი სადისციპლინო პასუხისმგებლობის შესახებ უკვე თითქმის 14 წელია რაც მოქმედებს. ხო, 2000. მიუხედავად ამისა, აღმოჩნდა, რომ სადისციპლინო სისტემის მიზნები, ანუ სადისციპლინო ესე ვთქვათ, ზემოქმედების მიზნები მოსამართლეების შემთხვევაში არ არის მკაფიო და გამოკვეთილი. ანუ რას ემსახურება ჩვენი ეს პროცესი, ან აქამდე რას ემსახურებოდა, ამაზე კონსენსუსი ზუსტი არ ყოფილა ჩვენს იურიდიულ საზოგადოებაში. მინდა თქვათ, რომ 14 წელი ეს ყოველივე იყო არა იმ რეჟიმში, რა რეჟიმით შეიძლება იყოს. შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ არსებობს ის მიზნები, რომელიც ლეგიტიმურია სასამართლოების შემთხვევაში და არსებობს მიზნები, რომლებსაც შეიძლება ვიდაოთ. მაგალითად გეტყვით. რაში გამოიხატება? გეტყვით რა სადაო მიზნები რა შეიძლება იყოს. აი მაგალითად არის თუ არა დისციპლინური პასუხისმგებლობის მიზნები, მაგალითად შიგა ორგანიზაციული წესრიგის გამტკიცება სასამართლოში. მაგალითად მოსამართლე სამსახურში დროზე მოდის, მიდის სამსახურიდან დროზე არ მიდის, არის თუ არა ეს დისციპლინური პასუხისმგებლობის საფუძველი და ინტერესი ჩვენთვის. ჩვენ გვჭირდება თუ არა დაუშვათ რაღაც შიგა ორგანიზაციული წესრიგი სასამართლოში. შეკითხვა 1. მეორე, არის თუ არა დისციპლინური პასუხის უთხრათ საზოგადოებას კითხვასთან ერთად. ალბათ უფრო არა. იმიტომ რომ ეს არ არის სასამართლო სისტემა არ არის ჯარი, იმიტომ რომ ჯარში დისციპლინა არის თვითმიზანი.
რომ ის რო ჯარისკაცი უნდა გამოვიდეს წრევში დადგეს. და არადისციპლინირებული მოსამართლეები ალბათ ხარისხობრივადაც შეიძლება არ ქმნიდნენ იმ პროდუქტს, რაც მართლმსაჯულების ინტერესებს შეერდება. მესმის გასაგებია, მაგრამ ჩვენ თუ ნახავთ შესაბამის ლიტერატურას კუთხით მათ შორის მოდით ესეც ვთქვათ, იმიტომ რომ დისციპლინის ახლობა მოდის უტრირება რომ მოვახდინოთ. შეიძლება ნიშნავდეს იმასაც, რომ ჩვენ არ დავწეროთ მოსამართლემ, არ დავწეროთ დადგენილ ვადაში გადაწყვეტილება, რაც გაჭიანურების საფუძველია პროცესის. ეს მათ შორის არის მოდი ახლა ესე ვთქვათ, მოდი ყველაზე კარგი შედარება, მე კარგი იმას შემოგთავაზებთ წყალგამყოფს. კი ბატონო. არსებობს დისციპლინური დარღვევები, რომლებიც ეხება მოქალაქეს, ანუ მომხმარებელს, როგორც მართლმსაჯულების მომხმარებელს, ანუ მასზე ახდენს ზეგავლენას და არის დარღვევები, რომლებიც პრაქტიკით დადგინდა, რომლებიც საერთოდ მოქალაქესთან კავშირში ნაკლებად არის. მოდით გითხარით ეს კონკრეტულად რა ის თუ მოსამართლე სამსახურში რომელსაც მოდის და რომელზე მიდის, მაგალითად მოქალაქეს ესთან შეხება ამას არ აქვს. შესაბამისად მოქალაქე არ დაზიანდება იმით, რომ მოსამართლე საერთოდ არ მივიდეს ერთი დღე სამსახურში, იმიტომ რომ სხდომა არ აქვს დაუშვათ ჩანიშნული და საერთოდ არ მივიდა. მაგრამ ამით რაღაც შეიძლება დაზიანდეს, დაუშვათ დაზიანდა სასამართლოს შიგა ორგანიზაციული წესრიგი. ამიტომ ეხლა ჩვენთვის საკითხი, ანუ შეკითხვა ისმება ისევ და ისევ ეს არის თუ არა მიზანი სადისციპლინო სისტემის? ჩემი აზრით ალბათ უფრო არა. ალბათ უფრო არა. ანუ ჩვენთან დისციპლინა განსხვავებული მიზანს ისახავს ვიდრე ჯარში. მეორე სხვა შეკითხვა, ანუ არის თუ არა მოსამართლეების დისციპლინის მიზანი მაგალითად ხარისხის დაცვა. ანუ ხარისხის უზრუნველყოფა სასამართლოში. რაღაც კეთდება ხარისხიანად, რაღაც კეთდება უხარისხოდ. არის თუ არა ჩვენი მიზანი რომ ხარისხი ვაკონტროლოთ დისციპლინის მეშვეობით. გადაწყვეტილების ხარისხი, პროცესის წარმართვის ხარისხი, მხარეებთან ურთიერთობის ხარისხი, ესენი რომ დისციპლინით ვაკონტროლოთ, არის თუ არა. ბევრ ორგანიზაციაში შეიძლება დისციპლინით ხარისხი გაკონტროლდეს, მაგრამ სასამართლოში არის ეს ასე? პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ აქაც გარკვეულწილად ნეგატიური პასუხი გავცეთ. იმიტომ რომ ხარისხის კონტროლი სასამართლოში ძირითადად ხდება სააპელაციო საკასაციო მექანიზმის მეშვეობით. ანუ მოქალაქე თუ ფიქრობს, რომ მისი საქმე უხარისხოდ იქნა განხილული, ასაჩივრებს აპელაციაში, ასაჩივრებს კასაციაში და ასე. მოდით კახა მარტივი კითხვა გაუჩნდება ჩვენს სვენელს ამაყურებელს, რომ იგივე კასაციაში და აპელაციაში ამ პირიქით სწორი იქნება აპელაციაში და კასაციაში შეიძლება ხარისხთან დაკავშირებით კითხვა გაუჩნდეს ჩვენ მომხმარებელს. თქვენ ტერმინი მომხმარებელი ხმარით ეს საერთაშორისო სტანდარტია, მომხმარებლები ვართ სასამართლოსი და არ არის ამის ტერმინის ხმარება არანაირი პრობლემა. არ შეიძლება იგივე კითხვები ზედარგულთან გააჩნდეთ მოქალაქეებს? დიახ, რასაკვირველია, თუმცა სასამართლოს სპეციფიკა არის ესეთი, რომ სასამართლოში ხარისხს აკონტროლებს სააპელაციო სასამართლო, ხოლო სააპელაციო სასამართლოს ხარისხს აკონტროლებს უზენაეს სასამართლო. და თუ კიდევ ადგილი ქონდა რაღაც ხარისხის მართლმსაჯულების კიდევ დეფორმაციას, შემდგომ გვაქვს დარჩენილი საერთაშორისო ინსტანციები, სტრასბურგი და ასე შემდეგ. სხვა ხარისხის კონტროლის მექანიზმი, ესე ვთქვათ, ლეგიტიმური მექანიზმი სასამართლოში არ არის. თუ ჩვენ დისციპლინას გამოვიყენებთ ხარისხის საკონტროლოდ, მაშინ ძალიან ბევრ სხვა საკითხებზე გადავალთ და იქ უკვე სხვა საკითხებზე მოგვიწევს მსჯელობა. მაშინ ნებისმიერ უხარისხო გადაწყვეტილებაზე მოსამართლემ შეიძლება პასუხი აგოს სადისციპლინო წესით. და ესე ვთქვათ, ეს იყოს ხარისხის კონტროლის მექანიზმი. ასე რომ, პრინციპში მე პრინციპში ვყალიბდები ორ იმ საკითხზე, რომ ანუ რაზედაც თანხმობაა დღეს თანამედროვე მსოფლიოში. პირველი, რომ დისციპლინის მიზანი არის ნდობის გამყარება და მეორე, დისციპლინის მიზანი არის გარკვეულწილად ესეთ ამაზედაც შეიძლება იყოს გარკვეული დავა, თუმცა არის ლიტერატურაში მოქალაქეების დაცვა პროფესიული გადაცდომებისგან, მოქალაქეების დაცვა არაპროფესიონალი მოსამართლისგან. თუმცა ეს მეორე მიზანი ისევ და ისევ კონტროლირდება აპელაციის და კასაციის მეშვეობით, რაც უკვე ცალკე მექანიზმია. ანუ ამას კიდევ რატომ ვამბობ? ხშირად ჩვენთან მოქალაქეებს ეშლებათ და საჩივრები შემოდის საბჭოში იმის გამო, რომ ისინი უკმაყოფილო არიან სასამართლო გადაწყვეტილებით. ამის ესე ვთქვათ, მექანიზმი არის სააპელაციო გასაჩივრება, საკასაციო გასაჩივრება. ანუ უკმაყოფილო მხარისთვის არსებობს ეს მექანიზმი, ხო? შესაბამისად, ხშირად მოქალაქეები არ არიან სწორად ინფორმირებული თუ რა არის მოსამართლის დისციპლინური გადაცდომა და რა არ არის. და საჩივრებით შემოდის არასწორად. მოდით უთხრათ მაშინ რა არის, რა არ არის
და თქვენ შემდგომ მოდით სოფოსაც ვკითხოთ იგივე. დიახ. ანუ რატო გეკითხებით ამ კითხვას? ხომ არა გაქვთ თქვენ ესეთი მოსაზრება დაუშვათ დისციპლინური კოლეგიის ერებს, რომ ის რაც არის კანონით გაწერილი თუ რა არის გადაცნობის სახეები, ან საფუძვლების საჩივრის შემოტანისა არ არის სრულყოფილად წარმოდგენილი, ან არ არის ღვარი კარგად გავლებული. აი ამაზე რო გითხარით თქვენი აზრი. ესე იგი ის რაც საერთოდ დადგენილია და რაც არავინ არ დაობს, იქიდან დავიწყო. მაქედან დავიწყო. დადგენილია და არავინ არ დაობს, რომ ეთიკის დარღვევა კი ბატონო. არის მოსამართლის პასუხისმგებლობის საფუძველი. ეხლა რა მოიაზრება ეთიკის დარღვევაში? იქ ძალიან ბევრი რამეა, მაგრამ სარიმუშოდ ჩამოვთვალოთ. ეს არის მოსამართლის ქცევა, კი ბატონო. რომელიც სასამართლოს ღირსებას და რეპუტაციას და სანდოობას აყენებს ზიანს. მაგალითად არაეთიკური მიმართო მხარეებისადმი პროცესი. გასაგებია შემდეგ. დაუშვათ ინტერესთა შეუთავსებლობა და ასე შემდეგ. ესე იგი, თათბირის საიდუმლოების გამჟღავნება, რაც კანონშიც გვიწერია. უდავოდ, ესე იგი მოსამართლეს ევალება დაიცვას ეს მოდით სოფოც ჩავთვალოთ. სოფო ამ ორ საკითხთან დაკავშირებით თქვენი ორგანიზაცია, თქვენ პირადად ან თუნდაც არასამთავრობო სექტორი უდავო ჭეშმარიტებად მივიჩნევთ თუ გაქვთ რამე ეთიკის ნორმები, როგორც კახამ თქვა, არის ყველაზე მარტივი ნაწილი ამ მიმართულების, იმიტომ რომ ეს მართლაც არის ის, რაზეც არავინ არ დაობს. თუმცა ყველაზე რთული თემები მოდის შემდეგ. ეთიკის მიღმა თუ რჩება რამე, რაც უნდა იყოს დისციპლინური პასუხისმგებლობის სისტემის ინტერესის საგანი. მაგალითად, როგორც ეს დღეს გვაქვს ჩვენ და ამბობენ, რომ ეს გადის ძალიან სახიფათო ზღვარზე შინაარსსა, მოსამართლის სამოსამართლო უფლებამოსილების დამოუკიდებლობასა და უკვე იმის იქეთ, რაც არსებობს დანარჩენ ყველაფერს შორის. და ეს ზღვარი, ამიტომაც არის დისკუსია იმ თემაზე, ხომ არ უნდა შემოვისაზღვროთ მხოლოდ ეთიკით. ანუ თქვენც უდაოდ მიგაჩნიათ ამ შორის. ეთიკა არის უდაოდ. მეორე რა თანამედროვე სოფლიოში თქვათ თათბირის საიდუმლოებაც, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ცალკე გამოყოფილად დღეს თათბირის საიდუმლოების დარღვევა ცალკე არ არის. კანონში არის. კანონში გვაქვს, თუმცა ეთიკა. შემდეგ ახლა გააგრძელებთ და სოფოს ჩავთვალოთ პარალელურად. ასევე უდავოა. ანუ ჯერ ისე უდავოა, რომ მოსამართლე ჩადის დისციპლინურ დარღვევას თუ ის ძალიან გააჭიანურებს სამართალ წარმოებას. კანონში ჩვენ გვაქვს გაწერილი ვადები, საქმის განხილვის და თუ მოსამართლე უსაფუძვლოდ ამას გააჭიანურებს, მაგრამ უსაფუძვლოდ. ამ შემთხვევაში ესეც უდავოა და თანამედროვე სოფლიოში ესეც მიიჩნევა დისციპლინური პასუხისმგებლობის საფუძვლად. ანუ ეს არის ესე ვთქვათ უდავო კორუფციული სამართალდარღვევები, საჩუქრის მიღება, იქ დაუშვათ კანონით აკრძალული საჩუქრის მიღება. რაც არ არის სისხლიდან. და მოსამართლესთან შეუთავსებელი საქმიანობა. მაგალითად, მოსამართლე არ შეიძლება იყოს იურიდიული ფირმის დირექტორი ან მეწილე, ან ეწეოდეს რაიმე ანაზღაურებად საქმიანობას გარდა პედაგოგიკური და სამეცნიერო საქმიანობისა შემოქმედებითის. ამ ნაწილში ხომ არ გაქვთ განსხვავებული ხედვა? ამ ნაწილში არ გვაქვს განსხვავებული ხედვა, ერთადერთი რჩება, რაშიც მე და კახაც ვთანხმდებით, მე მგონი რომ ეს არაჯეროვანი შესრულება. ხო, ახლა ეს არის ყველაზე სადავო თემა, რომელიც ყველაზე ფართოც არის და როგორც თქვენ მოკლევან ნახა, ბევრი თემა სწორედ ამაში მოიაზრება. მოდით ახლა გადავიდეთ ამ საკითხზე და სოფოც ჩავთვალოთ ამ მსჯელობაში. ხო, მე მაშინ კი ბატონო, ერთადერთს დავამატებ კიდე წინას, ანუ იმ სფეროზე, რომელსაც არავინ არ დაობს. მოსამართლეს ძალიან ხშირად შეუძლია ეთიკის ნორმები დაარღვიოს თავისი სიტყვითაც, ანუ თავისი საუბრით. ანუ მოსამართლის სიტყვის თავისუფლება ექვემდებარება კანონით დადგენილ მთელ რიგ შეზღუდვებს. მაგალითად, მოსამართლემ არ უნდა გამოხატოს თავისი აზრი წინასწარ საქმეზე, მოსამართლე არ უნდა ჩაერიოს პოლიტიკურ საქმიანობაში, არ უნდა გააკეთოს პოლიტიკური მოვლენების საჯარო შეფასება, არ უნდა ისაუბროს თავის კოლეგებზე ნეგატიურად, არ უნდა შეაფასოს სხვა სასამართლოს გადაწყვეტილება საჯაროდ და მთელი რიგი შეზღუდვები. მოსამართლის სიტყვის თავისუფლება სერიოზულად არის დაქვემდებარებული აი ამ შეზღუდვებს. ეხლა ანუ ეს არის ის, რასაც კანონი აწესებს, ხო? მაგრამ ეხლა გადავდივართ იმ არსებით ნაწილზე, რაზეც საქართველოში დიდი ხანია დავაარსებულს. ძალიან დიდი ხანია ეს არის მოსამართლის არსებითი მხარე, მოსამართლის საქმიანობის არსებითი მხარე. მოსამართლის საქმიანობის არსებითი მხარე მის გადაწყვეტილებაში გამოიხატება. ანუ მოსამართლე თავისი გადაწყვეტილებით დებს პროდუქტს, რომელიც არის საბოლოო, ესე ვთქვათ, მოხმარებლისთვის, ხო? მოსამართლე ძირითადად უფრო გადაწყვეტილებით ესაუბრება საზოგადოებას. აი, აქ არის მთელი დიდი პრობლემა. მოსამართლის გადაწყვეტილება არის ხელშეუხებელი, თუ შეიძლება მოსამართლემ პასუხი ააგოს თავისი გადაწყვეტილების გამო. აი, აქ არის ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. ეხლა ჩვენ პრაქტიკის განზოგადება რომ გავაკეთეთ, აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ შემთხვევებში და თითქმის 80-90 შემთხვევებში მოსამართლემ პასუხი ააგო თავისი გადაწყვეტილების გამო.
შემიძლია თუ გვაქვს დრო, შეგვიძლია ჩამოვთვალო რამდენიმე შემთხვევა. მოდით ჩამოვთვალოთ რამდენიმე შემთხვევა და სოფო თქვენს ჩაერთეთ თუ შეიძლება. აქ იგულისხმება როგორც შუალედური სასამართლოს გადაწყვეტილებები, ასევე საბოლოო გადაწყვეტილებები. მაგალითად, მოსამართლემ არასწორად დააკისრა ბაჟი სამოქალაქო საქმეზე. დააკისრა ძალიან ბევრი ბაჟი, რაც კანონით ეგეთი შემთხვევები არის? არის საკმაო რაოდენობით. ან დააკისრა იმაზე ნაკლები ბაჟი, ვიდრე კანონი ითვალისწინებდა. მოსამართლემ არ გაათავისუფლა ბაჟისგან დაუშვათ სოციალურად დაუცველი პირი. ბაჟზე საკმაოდ ბევრია. ეხლა მოდი სისხლზე გადავიდეთ. მოსამართლემ მიუსაჯა იმაზე მეტი სასჯელი, ვიდრე კანონი ითვალისწინებდა, ან იმაზე ნაკლები სასჯელი, ვიდრე კანონი ითვალისწინებდა. ანუ მოსამართლემ არასწორად გამოიყენა კანონი სასჯელის შეფარდების დროს. ძალიან ბევრია ესეთი. არის ტექნიკური ნაწილებიც, ანუ არის შუალედური განჩინებები, თუნდაც აყვეთის ღონისძიებები. დაუშვათ. ადმინისტრაციულში მაგალითი მოსამართლემ გამოიყენა პატიმრობა არასრულწლოვანის მიმართ ადმინისტრაციულში. კანონით არ შეიძლება. ანუ თქვენ სტატისტიკა შეისწავლეთ და ნახეთ რომ ესეთი დარღვევები სახეზე არის. კი, ჩამოვწერეთ ჩვენ დარღვევები და ახლობით 90 კატეგორიის დარღვევა ჩამოვწერეთ, რის გამოც მოსამართლეები დაისაჯენ 2007-დან 2013 თემა ჩვენ არ გამოურიცხავთ რომ ცალკე გადაცემა კიდევ ერთხელ დაუთმოთ ამ საკითხებს, მათ შორის მოსამართლეების ჩართულობით. მოდით სოფოს მივცეთ ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელს მოსაზრების დაფიქსირების საშუალება გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ გადაცემის დასასრულს მივუახლოვთ, თუმცა სასაუბრო ძალიან ბევრი დარჩა და ვერ ამოვწურავთ. ამ საკითხებზე რა სიტყვით სოფო თქვენ? აქ ერთი თემა ალბათ რასაც უნდა შევეხოთ, როგორც კახამ თქვა არის რაღაც თემები, რაც არის უდავო, რაზეც შეიძლება დადგეს პასუხისმგებლობა და არის მეტნაკლებად სადავო თემები, თუმცა ცალსახაც არ არის არ უნდა იყოს თუ უნდა იყოს პასუხისმგებლობა შინაარსთან დაკავშირებით. თუ კი აქ არსებობს ბრალეული ქმედება, არაერთჯერადი ქმედება, განზრახვა და ასე შემდეგ, ხო? თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი თემა. ბოლო პერიოდში, როდესაც გააქტიურდა ეთიკის ნორმებზე საუბარი და როდესაც მიდის დისკუსია იმაზე, მხოლოდ ეთიკა უნდა იყოს თუ არა პასუხისმგებლობის საფუძველი, მე დაკახავთ თანხმდებით ამ საკითხში, რომ აქ დისკუსიისთვის უნდა შემოვიტანოთ კიდევ ერთი თემა, ვინ ადგენს მოსამართლის პასუხისმგებლობის საფუძვლებს. თუ ეს არის მხოლოდ ეთიკის ნორმების დარღვევა მოსამართლის პასუხისმგებლობის საფუძველი, ხომ არ ვიღებთ იმ შემთხვევას, როდესაც საკანონმდებლო ორგანო ეთიშება ამ პროცესს და მხოლოდ მოსამართლეთა კონფერენციის სახით იდგენენ მოსამართლეთა ეთიკის ნორმებს. თუმცა შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი მოდელი, თუმცა მეორე მოდელია, როდესაც მინიმალური სტანდარტი დგინდება ხელისუფლების სხვა შტოს მიერ, ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანოს მიერ და თავად მოსამართლეები საკუთარ ეთიკის ნორმებს დამატებით იდგენენ და ეს არის შერეული მოდელი, რაც მე ვფიქრობ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში შეიძლება უფრო გამართლებული იყოს, თუმცა დისკუსიის დროს შეიძლება ამის გაბათილებაც სხვადასხვა არგუმენტებით მოხდეს. კი ბატონო, მაშინ ამ საკითხზე შევეხმიანები სოფოს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ზედაპირული მიმოხილვა ევროპული სისტემების გვაქვს, ანუ არასიღრმისეული, თუმცა რაღაც ზედაპირულად ვიცით ეს საკითხი როგორ არის. ბევრ ქვეყანაში არის, რომ კანონი ითვალისწინებს ამ საფუძველს და არის ქვეყნები, სადაც ეთიკის კოდექსში არის გაწერილი. თუმცა საკითხი რაზეა, იცით? იმ შემთხვევაში თუ მარტო ეთიკის კოდექსი იქნება. ამ შემთხვევაში უკვე კანონმდებელი მოსამართლეებს ეუბნება, რომ თქვენ თვითონ განსაზღვრეთ რა არის თქვენთვის მიუღებელი ქცევა. კანონმდებელი უკვე მოსამართლეებს ანდობს თვითრეგულირებას ამ საკითხში და ეს ჩვენთან, ანუ ამაზე მსჯელობა რასაკვირველია უნდა იყოს, შეუძლია თუ არა და უნდა გააკეთოს თუ არა კანონმდებელმა, ასე რომ მხოლოდ მოსამართლეებს მიანდოს თავისი კოდექსის საკითხი, ანუ თავისი დისციპლინური კოდექსის საკითხი. კეთილი, ანუ მე როგორც ვუყურებ, სამუშაო ძალიან ბევრი გაქვთ. კი, ეს საკითხი სამშობლო საკითხების თეორიულ დონეზე დეფინირება თუ შეიძლება ასე ითქვას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია შეჯერება. ერთს გკითხავდით, კახა, ეს თქვენი მოსაზრებაა და მოსამართლე წევრები ამ აზრებთან დაკავშირებით თანხმედრას აფიქსირებენ თქვენს პოზიციებს შორის არის თანხმედრა თუ განსხვავებული ხედვები არის? ეხლა ჩვენ კოლეგიაში რასაკვირველია ერთიანი ხედვა ბევრ საკითხებზე არ აქვს და ეს აბსოლუტურად ბუნებრივიც არის. რა თქმა უნდა. ისე რომ შესაბამისად კოლეგიამ თავისი ოფიციალური პოზიცია რაიმე საკითხზე დააფიქსიროს, ჯერჯერობით ესეთი რაღაცა ჩვენ არ ქონია, რომ ყველა ჩვენთაგანი აფიქსირებს თავთავის ხედვებს ამ საკითხების მიმართულებით. თუმცა მე როგორც ვიცი, მოსამართლე წევრები იხრებიან იქეთ, რომ ეთიკის კოდექსი იყოს მხოლოდ დარღვევის საფუძველი. კი.
ეხლა მე მინდა აქ ვისარგებლო ამ ესე ვთქვათ მონაკვეთით. ერთ წამში გაწყვეტინებთ, სოფო თქვენ თუ იზიარებთ ამ ხედვას არასამთავრობო სექტორი, რასაც მოსამართლეები როგორც კახამ ბრძანა, ან ვითარებენ ამ მოსაზრებას, რომ მხოლოდ ეთიკის წესის დარღვევა იყოს ერთადერთი საფუძველი. როგორც აღმოჩნდა ჩემი პირადი აზრია რომ ერთგვარი შერეული მოდელი იყოს, თუმცა არ ვიქნები მართალი რომ ვთქვა რომ საკმარისი დისკუსია და მსჯელობა იყო უკვე ამ თემაზე რომ საბოლოო პოზიცია არასამთავრობო სექტორმა ჩამოყალიბოს. ჩემი რა თქმა უნდა არ არის თუმცა არ გამორიცხოთ რომ შეიძლება იყოს ეს სწორი რომ მარტო ეთიკა. ჩემი პირადი მოსაზრება არის რომ შერეული სისტემა სადაც ეთიკაც არის და საკანონმდებლო ორგანოც მონაწილეობს ამ პროცესში უფრო ამ ეტაპზე ჩვენთვის უფრო სწორია, თუმცა შეიძლება დადგეს მომენტი როცა მივანდობთ მოსამართლეებს ევოლუციური განვითარების რაღაც გზაზე და ეტაპზე შეიძლება გზის ბოლოს ამ მიზნამდეც მივიდეს არც საზოგადოება. კახა ბოლოს სიტყვა თქვენ და ჩვენ გადაცემას ვასრულებთ. ხო, მე რა მინდოდა მეთქვა, ანუ ჩვენ ამ მსჯელობიდან ეხა არ მოქალაქე კიდევ უფრო არ დავაბნიოთ და საერთოდ არ ჩათვალოს, რომ აბსოლუტური გაუგებრობა არის ამ სფეროში. ანუ ჩვენ აღვნიშნეთ საკითხები, სადაც მნიშვნელოვანია რომ ესეთი შთაბეჭდილება არ შეექმნას. მე მგონი აუცილებელია. ჩვენ აღვნიშნეთ საკითხები, რომ ეს უკვე ჩამოყალიბებულია და ყველგან ასეა, რომ მოსამართლის მიერ ეთიკური, არაეთიკური ქცევა, ზოგადად ესე ვთქვათ, და მე ითვლება დისციპლინარული პასუხისმგებლობის საფუძვლად. და ის თუ რა არის არაეთიკური ქცევა, ვისაც აინტერესებს, უნდა წაიკითხოს ეთიკის კოდექსი. რაც შეეხება იმას, რომ მოსამართლე დაისჯება თუ არა გადაწყვეტილების გამო, ამაზე არსებობს უკვე 2013 წლის აპრილში მიღებული გადაწყვეტილება, სადაც გაიდლაინების სახით არის მოცემული. თუ ეს არის განზრახი, ანუ რამდენიმე კრიტერიუმია, თუ ეს არის განზრახი, თუ ეს აყენებს ზიანს ვინმეს ინტერესებს, თუ ეს არის განმეორებითი და არის გამოსწორებადი. ანუ თუ გამოსწორებადია, მაშინ შესაძლებელია ეს არ იყოს დარღვევა, იმიტომ რომ უნდა გასწორდეს აპელაციო წესით. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი. კეთილი, მოდით მე ამისან რაღაცასაც ვიტყოდი ფართო საზოგადოებისთვის, რომ ამ თემაზე ჩვენ გადაცემას ალგე აუცილებლად გავაკეთებთ, სადაც მოგიწევთ როგორც არამოსამართლე წევრებს, ასევე მოსამართლე წევრებს და ის კონკრეტული სტატისტიკა, რაც შესწავლილია და თქვენ განასაჯაროვეთ, უკვე ღია არის. მოდით ასე ვთქვათ, უბრალოდ რიგითი მოქალაქეებისთვის ეს არ არის ჯერ ცნობილი, მაგრამ იურიდიული წრეების წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ვიყავით ამ პრეზენტაციაზე, ჩვენთვის უკვე ბევრი რამ არის ცნობილი, ასე რომ ღიად შეგიძლიათ ისაუბროთ იმ კონკრეტულ დარღვევებზე, რა დარღვევები დაფიქსირდა, ვინ იყვნენ საჩივრის ავტორები, ეს იყვნენ ადვოკატები, თუნდაც იგივე მოსამართლეები თავად, თუ ასე შემდეგ, და რა კონკრეტული შედეგები დადგა და რა იყო ამ შემთხვევაში ის სანქციები, რაც გამოყენებული არის ამ ეტაპზე. ყოველ შემთხვევაში კონკრეტული მოსამართლეების მიმართ ძალიან საინტერესო იქნება ესეთი გადაცემა და მე თქვენგან წინასწარ თანხმობას ვიღებ, რომ მიიღებთ მონაწილეობას ქალტონ ქეთისთან ერთად. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ეს გახლავთ გადაცემა სამართლის სახელით. მე ადვოკატი ირაკლი ყანდაშვილი, ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი კახა ციქარიშვილი, სოფიო ბერძეული. მე იმედს გამოვთქვამ, რომ ძალიან საინტერესო თემატიკაზე ვისაუბრეთ, რაც იქნება დასაწყისი არაერთი ამ მიმართულების კიდევ უფრო სიღრმისეული გადაცემებისა ჩვენს პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ერთ-ერთ გამშვიდობებით.